მორწმუნე ყოველთვის როდი ცხოვრობდა ქრისტესთვის. მან ქრისტესთვის ცხოვრება დაიწყო მაშინ, როცა სულიწმიდა ღმერთმა ამხილა იგი ცოდვებში და როცა მადლის მეშვეობით მან იხილა მომაკვდავი მხსნელი, რომელიც შენდობის მსხვერპლად ეწირებოდა მისი დანაშაულისთვის. ზეციურად ახლიდან შობის წუთიდან ადამიანი ქრისტესთვის იწყებს ცხოვრებას. მორწმუნეთათვის იესო ის ერთადერთი ძვირფასი მარგალიტია, რომლის გულისთვისაც მზად ვართ ყველაფერი დავთმოთ, რაც გვაქვს. მან ისე განუყოფლად დაიპყრო ჩვენი გული, რომ ის მხოლოდ მისთვის დგერს. ჩვენ მის სადიდებლად ვცხოვრობთ და მზად ვართ დავიხოცოთ სახარების დასაცავად. ის ნიმუშია ჩვენი ცხოვრებისა და მაგალითი, რომლის მიხედვითაც ვძერძავთ ჩვენს ხასიათს. პავლეს სიტყვები გაცილებით უფრო ღრმა აზრს მოიცავს, ვიდრე ადამიანთა უმრავლესობა ფიქრობს. ეს სიტყვები გულისხმობს იმას, რომ ქრისტე იყო მისი სიცოცხლის მიზანი და დანიშნულება. უფრო მეტიც, ქრისტე იყო მისი სიცოცხლე. ძველად მცხოვრები ერთი წმინდანის თქმით, პავლე ჭამდა და სვამდა საუკუნო სიცოცხლეს და მასში ოფლობოდა ძილშიც კი. იესო იყო მისი სუნთქვა, მისი სულის სული, მისი გულის გული, მისი სიცოცხლის სიცოცხლე. შეგიძლია შენ, რომელიც თავს ქრისტიანად რაცხავ, თქვა, რომ სწორედ ასე ცხოვრობ. შეგიძლია გულწრფელად თქვა, რომ ქრისტეა შენი სიცოცხლე, შენ საქმეს კი ქრისტეს გულისთვის აკეთებ. იქნებ ეს საქმე საკუთარი თავის განდიდებისთვის კეთდება, ან შენი ოჯახის საკეთილდღეოდ. შენ სვამ კითხვას, განა ეს უღირსი მიზეზია? ქრისტიანისათვის უღირსი მიზეზია. ის ამბობს, რომ ცხოვრობს ქრისტესთვის. როგორ შეუძლია მას სხვა რაღაცისთვის იცხოვროს და ამასთან არ ჩაიდინოს სულიერი ღალატი? ბევრი ადამიანია ისეთი, გარკვეულწილად ამ პრინციპს რომ მისდევს, მაგრამ რომელი მათგანი გაბედავს იმის თქმას, რომ მთლიანად ქრისტესთვის ცხოვრობს ისევე, როგორც მოციქულები ცხოვრობდნენ. და მაინც, მხოლოდ ასეთი ცხოვრებაა ქრისტიანის ჭეშმარიტი ცხოვრება. მისი წყარო, სხეული, წესი, მიზანი, ყველაფერი ერთ სიტყვაშია მოქცეული და ესაა ქრისტე იესო. უფალო, მიმიღე. აი შენ წინაშე ვარ და ვლოცულობ იმის შესახებ, რომ ვცხოვრობდე მხოლოდ შენში და მხოლოდ შენთვის. და ედავე მსგავსო ხარს, რომელიც დგას გუთანსა და სამსხვერპლოს შორის. რათა ვიშრომო ან დავიკლა და დაე ჩემი დევიზი იყოს, ერთისთვისაც მზად ვარ და მეორისთვისაც.